მოგესალმებით, ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის გამომწერებო და ტაროს არხის სტუმრებო. ვინც ახლა თქვენ მიყურებთ, თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო ასეთ საკითხზე, ასეთ თემაზე. მე მაინტერესებს, უბრალოდ ალბათ თქვენს გაინტერესებთ თქვენი განწყობა, წინა საახალწლო განწყობა. როგორი განწყობა გაქვთ თქვენ ახლა? რას განიცდით? რა მოლოდინები გაქვთ უახლოესი დღეებიდან? აბა ვნახოთ, რა მოლოდინი გაქვთ თქვენ უახლოეს პერიოდში. ნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ოშო ძენ ტაროს. ესე იგი, თქვენი წინა საახალწლო განწყობა როგორია დღეს? როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს განწყობას, თქვენს წინა საახალწლო განწყობას? ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. და რას მოელით ამ დღეებიდან? უახლოეს დღეებში რას ელით, რას ელოდებით, რა მოლოდინები გაქვთ უახლოეს დღეებში? აბა ვნახოთ. თუნდაც ახალი წლის დღეების ჩათვლით, რა მოლოდინი გაქვთ თქვენ აი რაღაც უახლოეს პერიოდში? აბა ვნახოთ თქვენი განწყობა როგორ ხედავს. პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ყველაფერი კარგად იქნება? ღმერთმა ქნას, რომ ყველაფერი კარგად იყოს. აი თქვენი ურთიერთობა გამოჩნდა აქ ძალიან კარგი, ჰარმონიული ურთიერთობა. აგრეთვე ცოტა წარსულზე ფიქრიც და ცოტა ნოსტალგიაც მოყვებათ წარსულიდან. და ცოტა არ იყოს, იცით რა არის, აი ეს ნოსტალგია დაკავშირებულია თქვენს გამოცდილებასთან, რომელიც ერთგვარი სიმწიფია, თქვენი სულიერი სიმწიფის ნიშანია ეს ნოსტალგია. მაგრამ მოდით ახლა არ გვინდა ეს წარსულში, წარსულის ფიქრები, წარსულში ჩარჩენა. აქვე ჩანს თქვენი მოლოდინი უახლოესი დღეებიდან. ჯერ ვნახოთ პირველი, აქ გამოჩნდა თქვენი ურთიერთობა ადამიანთან. აბა ვნახოთ როგორ ხედავს. თქვენი ფიქრები, თქვენი გრძნობები, ძალიან დიდი გრძნობები და ამ გრძნობების მიღმა არის რაღაც ახალი ამბავი, რომელიც გელოდება თქვენ უახლოეს დღეებში. თქვენი ფიქრები, რომელიც მიმართულია იცით რისკენ, თუ ვაი თუ ასე იყოს, აი რაღაც ეჭვები გაქვთ, თითქოს ეჭვები გაქვთ, რომ აი ეს ურთიერთობა არ დაირღვეს, გესმით, გეშინიათ, რაღაცნაირად ქვეცნობიერად, თითქოს რაღაცა ხმა გეუბნებათ, რომ ეს ურთიერთობა არ არის ისეთი, ყანყალებს ასე ვთქვათ, გესმით, ურთიერთობასთან არის დაკავშირებული აი ეს თქვენი შიშები, რომელიც რაღაცნაირად გაფორიაქებთ დღეს. თითქოს რაღაცნაირად გაცვდა გრძნობები, თითქოს რაღაცნაირად აღარ არის ისეთი მყარი, რაღაც ესეთი შეგრძნება გაქვთ. აბა ვნახოთ, ნამდვილად ესეა? მიუხედავად ამისა, რომ თქვენ აი ეს გრძნობები გაწუხებთ, თქვენ მზად ხართ, რომ იბრძოლოთ აი ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის. ყველანაირად, ყველა დონეზე თქვენ მზად ხართ, რომ იბრძოლოთ აი ამ ურთიერთობისთვის. თუნდაც დაგჭირდეთ აი ცუდი გზები, ამაზედაც წამსვლელი ხართ.
რაც შეეხება აი ამ სულიერ სიმწიფეს, აბა ვნახოთ, რას მოგცემთ თქვენ ეს სულიერი სიმწიფე, აბა ვნახოთ. იცით რა არის, აი დაკავშირებული აქ წარსულთან თქვენი ნოსტალგია, თქვენი ფიქრები, რაღაც თითქოს მარტო გრძნობთ თავს, იცით? ხართ პარტნიორთან, მაგრამ რაღაცა აი სევდა გაქვთ რაღაცნაირად, რაღაც სისავსის გრძნობა არ გაქვთ, გესმით? აი რაღაც ნაკლოვანებას განიცდით თქვენ ამ ურთიერთობიდან, ნაკლოვანებას, რომ ყველაფერი ისე ვერ არის, როგორც თქვენს გულს უნდა. იმისათვის რომ ისე იყოს ყველაფერი როგორც თქვენ გინდათ ამ ურთიერთობაში, ამისათვის თქვენ ყველაფერი გააკეთეთ უკვე, ყველაფერი, მაგრამ კიდევ არ არის საკმარისი. გესმით? კიდევ არ არის საკმარისი, რომ აი თქვენ მიიღოთ ისეთი შედეგი, როგორც თქვენ გინდათ. და როგორც რაც გინდათ, ეს არის თქვენი ურთიერთობა. რომ იყოს სულიერ და ფიზიკურ დონეზე სავსე და სრულყოფილი. აბა ვნახოთ, რამდენად არის ეს თქვენი ურთიერთობა სავსე, აი სულიერ დონეზე და ფიზიკურ დონეზე. აბა ვნახოთ. ყველაფერი და არაფერი ამოვიდა. იცით როგორი სიტუაციაა, რომ აქ ბევრი რამეა დაფარული. პიროვნება, რომელთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, ის ბოლომდე თქვენთან არ იხსნება. ის ისე ჩუმად აპირებს თქვენი ცხოვრებიდან გასვლას, რომ აი ძალიან უმტკივნეულოდ. მან ძალიან კარგად იცის, რომ დიდ ტკივილს მოგაყენებს თქვენ მისი გასვლა თქვენი ცხოვრებიდან და არ უნდა რომ თქვენ გაგაბოროტოთ, არ უნდა რომ თქვენ განერვიულოთ, აი რაღაცნაირად, და არ უნდა რომ თქვენგან რაღაცა შარი ქონდეს მას ცხოვრებაში, გესმით? რაღაც აი ეს სიფთხილებს იჩენს თქვენთან მიმართებაში. რამდენადაც თქვენ ხართ ამაზე წამსვლელი და აი ამის გამკეთებელი, რომ მას შეგიძლიათ თავისუფლად გაუმწაროთ ცხოვრება. ну, რა თქმა უნდა, ახაც ჩანს დიდ გზნობებთან არის გზნობებზეა საუბარი. აბა ვნახოთ, აი ეს რაღაცა თქვენი მოლოდინი უახლოვესი დღეებიდან, წინა საახალწლო დღეებთან დაკავშირებით, თქვენი მოლოდინი არის ასეთი, რომ რაღაცას ელოდებით. არ გინდა რომ ცუდი ფიქროთ, ფიქრობთ ყველაფერს ისე, რომ აი გინდათ, არ გინდათ რომ ცუდი ფიქროთ, იცით? არ უშვებთ ასეთ ცუდ ფიქრებს თქვენამდე, მაგრამ ქვეცნობიერი მაინც თავისას რაღაცას კარნახობს, რაღაც ნეგატივს, რაღაცა უარყოფით. ვნახოთ, აბა რამდენად არის ასრულებადი აი ეს უახლოვეს მომავალში. ვნახოთ, აბა წინა საახალწლო დღეებში რამდენად არის ასრულებადი აი ეს თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები. ამისთვის ხარჯავთ ძალიან დიდ ენერგიას, ძალიან სულიერ და ფიზიკურ ენერგიას, იცით? აი ამ სულიერ ენერგიასთან ერთად იხარჯება თქვენი ფიზიკური ენერგიაც. თლიანად მოცული ხართ თქვენ აი ამ ფიქრებით. რაც შეეხება, აბა ვნახოთ, ჩვენ ჩაფიქრებული პიროვნება, რომელზედაც თქვენ აი რაღაც იმედებს ამყარებთ, რომ აი ამ დღეებში ამ პიროვნებასთან გექნებათ რაღაცა კარგი ურთიერთობა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ძენტარო ამ პიროვნებას. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს პიროვნება გამოვა ხაზზე, გადმოდგამს ნაბიჯს და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი დიპლომატია და არ უნდა ბოლომდე რომ გააფუჭოს ეს ურთიერთობა ისე, რომ თქვენ გამწარდეთ, რომ თქვენ განრისხდეთ. იცით რა არის? აქ არის ტემპერამენტის შეუსაბამობა თქვენსა და მის ტემპერამენტ შორის. ის არის უფრო ქოლერიკი, რაღაც აი ესეთი მელანქოლიკი და თქვენ ხართ უფრო სანგვინიკი, უფრო რაღაცა ესეთი ტემპერამენტიანი და ეცეთ არის. ის ვერ გრძნობს თავს თქვენთან, შეუსაბამობა, გესმით? ვერ გრძნობს. ის არის მშვიდი ბუნების, ცოტა არ იყოს დაღლილიც, დაიღალა ამ ურთიერთობით და მოდით რა შეიბრალეთ, შეიბრალეთ პიროვნება. აი ნახეთ, მას უნდა თქვენთან ერთად აი რაღაც მშვიდობიანად ყოფნა,
არ უნდა მას ჩხუბი, არ უნდა მას კამათი, არ უნდა მას კონფლიქტი და მას რა უნდა? აბა ვნახოთ, რა უნდა მას? აი უახლოვეს დღეებში როგორ ხედავს, აბა ოშოცუნდა რომ უახლოვეს დღეებში მას უნდა განთავისუფლება. აი მას უნდა განთავისუფლება ჩემო კარგო ამ ურთიერთობიდან, იცით? და მინდა გირჩიოთ და გითხრათ, აი როგორ შეხვდებით თქვენ, აი ამ როგორ უყურებთ თქვენ, აი ამ შეიძლება თქვენ ვერ გზნობდეთ, იცით, აი ამ მის ჩანაფიქრს ვერ გზნობდეთ, რომ მას უნდა აი ამ ურთიერთობიდან განთავისუფლება. არა იმიტომ რომ თქვენ არ უყვარხართ, არამედ იმიტომ რომ უბრალოდ დაიღალა ამ ურთიერთობით რაღაცომღაც, რაღაც იცით, პატივისცემა აქვს თქვენს მიმართ. მოდით შევეკითხოთ, აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ? მისი გრძნობები თქვენს მიმართ? მისი გრძნობები თქვენს მიმართ იყო ძალიან დიდი, მაგრამ ეს ერთგვარად რაღაც კარმული ურთიერთობა, იცით? ამ ურთიერთობაში ზარალდება ის მეორე პიროვნება, ზარალდება მორალურად, მორალურად ზარალდება. კიდევ გეუბნებით, ეს არის რაღაცა შეუსაბამო ურთიერთობა, არ ახართ ერთმანეთისთვის. როგორ ხედავს ამ პიროვნებას თქვენთვის, აბა ნახოთ. თქვენს ხო თქვენთვის როგორ ხედავს? თქვენ იხარით შემოკარგო, თქვენ ძალიან კარგად გრძნობთ თავს ამ პიროვნებასთან. შეიძლება ითქვას, რომ ყველაფერს გისრულებდათ ეს პიროვნება, ყველაფერს, გრძნობები, საჩუქრები, პატივისცემა, ყველაფერი. მაგრამ რაღაცა დადგა მომენტი, როცა ამ პიროვნებას უკვე რაღაცა ამოუვიდა ყელში, რაღაცა დაიღალა. დაიღალა. ეს არის რაღაცა, ეს არის, იცით, როგორი ადამიანი, უფრო მარტოსულობისკენ მიდრეკილი ადამიანი, იცით, მარტოსულობისკენ, რომელიც იბრძვის აი ამ სამყაროში რაღაც მარტო, ის უყურებს პრობლემებს პირდაპირ თვალში, მისი გადასაჭრელია უამრავი პრობლემა, მის მხრებზია კიდევ რაღაცა, შეიძლება თავისი ოჯახიც, ფინანსურად, აი ყველანაირად, ყველანაირად. ეს არის დაღლილი პიროვნება. მოდით ნახოთ მისი პიროვნება როგორ ხედავს, აბა ფსიქოემოციურ დონეზე როგორ ხედავს ამ პიროვნებას. აი ეს პიროვნება მთლიანად ემოციებშია. მისი გონება არის დამძიმებული რაღაც აი ესეთი ფიქრებით. არის ძალიან კარგი პიროვნება, მინდა გითხრათ. ძალიან კარგი პიროვნება. მოდით, მე მაინტერესებს ახლა აქ ამ პიროვნებასთან თქვენი, ესე იგი ოშოცენ ტარო კითხულობს ვიღაცა, ვიღაც ადამიანების ცხოვრებას აშკარად, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ციგნი დაიწერება პირდაპირ, ისეთი ის მოდის ინფორმაცია. მოდით ნახოთ ახლა თქვენი პერსპექტივა ამ პიროვნებასთან, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენ გაქვთ იმედი, რომ ამ პიროვნებასთან ერთად შეხვდებით ახალ წელს, უახლოვეს დღეებში რაღაცა სიახლეების იმედი გაქვთ, რაღაცა ბედნიერი წუთების იმედი გაქვთ და ნახოთ აბა ეს უახლოესი დღეები როგორ ჩანს თქვენს ცხოვრებაში. როგორ ჩანს ეს უახლოესი დღეები თქვენს ცხოვრებაში? აბა ვნახოთ. ამ პიროვნებასთან ერთად. ამ პიროვნებასთან ერთად უნდა თუ არ უნდა ამ ეს პიროვნება თქვენთან მაინც იქნება წინა საახალწლო დღეებში და უახლოეს დღეებში, მაგრამ საქმე იმაში, რომ ისევ ამოვიდა მასთან აი ეს კარმული არკანი, რაც უშლის ხელს მას გესმის, გესმით? აი რა ვიცი, რაღაცა თითქოს ავადმყოფობა, თითქოს რაღაც ფსიქოემოციური მდგომარეობა, რაღაცა გადაღლილია, გადაღლილია ადამიანი აშკარად. ნახოთ აბა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქაც ამოხვედით ისევ თქვენ, რომელიც იბრძვით მისი შენარჩუნებისთვის, ისევ იგივე არკანები ამოდის, რაღაც საზეიმო, რაღაცა კარგი, ერთად მოგწონთ, ერთად ყოფნა. მაგრამ ეს კიდევ გეუნებით, ამ პიროვნებას აქვს საფიქრალი რაღაც ძალიან ბევრი რამე. ნუ თქვენ შეგიძლიათ ალბათ რომ დაამშვიდოთ, ვნახოთ აბა
ისევ იგივეები ამოდის, იგივე არგანები და ნახოთ აბა ამ ეს პიროვნებ ამ პიროვნების შენარჩუნებას როგორ შეძლებთ თქვენ ამ პიროვნების შენარჩუნებას პიროვნება რომელიც მოითხოვს თქვენგან ნუგერს მოფერებას თანადგომას აი ესეთი პიროვნება მეტი არაფერი პიროვნება რომელიც მოითხოვს თქვენგან ნუგერს თანადგომას და მოფერებას ზრუნვას თქვენ თუ გინდათ აი ასეთი პიროვნება აი აი ეს არის ბედი ბედის ბორბალი იღბლის იღბლიანი ბორბალი რო ითქვენ ეს პიროვნება თქვენთან შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში ძალიან ისეთ მოულოდნელად ძალიან წინ დაუხედავთ მას არც კონდა ჩაფიქრებული რაღაც აი ესეთ შემთხვევითობის საფუძველზე მოხდა თქვენი შეხვედრა შეხვედრა და აი ამ ურთიერთობამ გარკვეულწილად შეცვალა თქვენი ცხოვრებაც მინდა გითხრათ. და ვამნახოთ, რას ფიქრობ სერიოზულ ურთიერთობაზე თქვენთან მიმართებაში. პიროვნება, რომელსაც ურჩევნია, რომ მარტო იყოს რაღაცნაირ პოზიციით. მარტო ურჩევნია ყოფნა. ის არ ფიქრობს ოჯახის შექმნას. ყოველთვაში ამ ეტაპზე არ ფიქრობს. მარტო უნდა ყოფნა, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ თქვენ მისთვის არაფერს არ წარმოადგენთ, როგორ არა წარმოადგენთ და ძალიან კარგადაც გრძნობს თავს თქვენთან ერთად, მაგრამ აი როგორც ოჯახის შექმნას ეს ადამიანი არ ფიქრობს ამ ეტაპზე. ეს ალბათ თქვენს გეცოდინებათ და ეს სიახლე არ იქნება თქვენთვის. აი ნახეთ, ოჯახი მისთვის იქნება დიდი ტვირთი. დიდი ტვირთი იქნება, დიდი სულიერი ტვირთი. ისედაც პრობლემებიან ცხოვრებაში. მის ისედაც პრობლემებიან ცხოვრებაში. ეს იყო პირველი ვარიანტი. აი ესე გამოჩნდა რაღაც უახლოესი დღეები ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ერთად. ხო, აი ესე გამოჩნდა. რაღაც კარგი ურთიერთობა, მაგრამ ჩაფიქრებულ პიროვნებას არ უნდა დაოჯახება და რაკნას, არ უნდა. აი უნდა ისე როგორც არის თქვენთან. ну გავიდეს დრო შეიძლება მოიფიქროს დაფიქრდეს აწონდაწონოს ეს თქვენზეა დამოკიდებული და თქვენ ამოხვედით აქ ძალიან ისე მეამბოხე როგორც მეამბოხე ადამიანი რომელიც ყველაფერზე წამსვლელია რომ შეინარჩუნოს აი ეს ურთიერთობა იბრძოლეთ იბრძოლეთ გაქვთ პერსპექტივა თქვენს პარტნიორს უნდა მხოლოდ ზრუნველობა თანაგრძნობა და აი შეიძლება აი ეს იყოს თქვენი იარაღი. აი ეს გამოიყენეთ თქვენ იარაღად. იყავით მზრუნველი და თანაგრძნობა გამოუცხადეთ მას ყველაფერში ადამიანურად. მეორე ვარიანტი. როგორ გხედავთ ოშოძენტარო თქვენ ეხლა აი ამ დღეებში თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ნახოთ აბა რამოლოდინი გაქვთ თქვენ უახლოესი დღეებიდან? რამოლოდინი გაქვთ უახლოესი დღეებიდან? ნახოთ აბა. ქვეცნობიერი, რატომ არაფერს არ განახობთ? თქვენ არ ხართ სამყაროსთან დაახლოებული? არ ლოცულობთ, არ ხართ ეკლესიური, მედიტაციას არ ატარებთ. რატომ? რატომ? ჩაკეტილია ენერგეტიკული არხები აბსოლუტურად და თქვენი ქვეცნობიერი არ მუშაობს. აი ამის გამო. აი ნახეთ, როგორ მდგომარეობაში ხართ. ხო და ატაროს კიდე რისთვის ვშლით, რომ აი ეს გაფრთხილება და აი ეს რაც ამოვიდა გაითვალისწინოთ თქვენი ოცნება ამოვიდა თქვენი ოცნება ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით და იმედი რომ თქვენ იქნებით ერთად ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ უახლოეს პერიოდში როგორ ხედავთ ოშოძენტარო როგორ ხედავთ რაღაცას აცნობიერებთ იცით რაღაცას აცნობ რაღაცას ყურად არიქცევით და ეს გააცნობიერეთ რაღაც ჩაფიქრებულ პიროვნებასთან თქვენი ეჭვები ჩანს რაღაცა ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ და რამდენად არის თქვენი ეჭვები
მართალი და სწორი, აბა ვნახოთ. რამდენად არის მართალი და სწორი თქვენი ეჭვები? ვნახოთ ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები. შეიძლება სინამდვილესთან ახლოს იყოს ეს თქვენი ეჭვები ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. რამდენად სერიოზულია ეს ეჭვები, ვნახოთ ამ პიროვნების მიმართ. იცით რა არის? სერიოზული არის, როგორ არა, მაგრამ უფრო ილუზიები. უფრო ილუზია, უფრო თქვენ ხართ წარსულთან ჩაფხაუჭებული ადამიანი, რომ რაღაცა წარსულში რაღაც ვერ მომხდარა თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ისეთი კარგი რაღაცები, ხართ გულნატკენი, თქვენს ურთიერთობაში ყოფილი ასეთი გულისტკენები, ღალატი, ეჭვიანობა და აი ამის საფუძველზე თქვენ უკვე ეჭვიანობთ ამ პიროვნებაზე. როგორ ხედავთ ამ პიროვნების გრძნობებს თქვენს მიმართ? შეიძლება ამ პიროვნებას ყავდა და ყავს სხვა, შეიძლება ყავს სხვა ვიღაცა და ფლირტიც კონდეს, მაგრამ თქვენთან დამოკიდებულებაში მაინც სხვა ურთიერთობა არის. აქაც ამოვიდა რაღაცა კარმული ურთიერთობა, რაც უშლის ხელს, რაც იცით რა არის, რაღაცა მომენტში, რაღაცა ის სიტუაცია ხო მიდის, ცხოვრება მიდის და რაღაცა სიტუაციაში შეიძლება თქვენ აი აღარ იცით როგორ მოიქცეთ, იცით? გადადგათ წინ ნაბიჯი თუ არა? აბა რამდენად არის ეს ურთიერთობა თქვენი, ვნახოთ აბა. ურთიერთობა, რომელიც მიიწევს წინ, მაგრამ თან არ მიიწევს. ძალიან შენელებულია, ძალიან, რომ არც იქით არის, არც აქეთ. და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დაბინძურებულია თქვენს ურთიერთობაში ირგვლივ ენერგიები. ენერგოინფორმაციული ველი არის საკმაოდ დაბინძურებული. აი ურთიერთობა, რომელიც თითქმის ჩაკეტილია და ვერ აღწევს. არაფერი არ ჩანს და იმ ჩაკეტილობის მიღმა კი ჩანს ბედნიერება, მაგრამ ჩაკეტილობა არის, ვერ ხსნით თქვენ ამ ჩაკეტილობას. ნახოთ აბა ეს ჩაკეტილობა ამ პიროვნების მხრიდან, როგორ ხედავს ამ პიროვნების მხრიდან ამ ჩაკეტილობას, ნახოთ აბა. არა, ეს პიროვნება არ არის ჩაკეტილი. ამ ეს პიროვნება პირიქით გულღია. აი რაღაცა ცვლილებების პერიოდი ამ პიროვნების ცხოვრებაშიც და თქვენ ცხოვრებაშიც. მოდით შევეკითხოთ ახლა, რამდენად გაქვთ პერსპექტივა ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელების. აი მოთმინებით, ყველაფერს მიაღწევთ, ჩემო კარგო. მოთმინება. არის პერსპექტივა. პერსპექტივა არის როგორც შეხვედრის, ასევე დაოჯახების პერსპექტივაც არის. მართალია მტკივნეულია ეს ურთიერთობა. იქ შეიძლება სხვა ქალიც გამოჩნდეს, იქ შეიძლება სხვა ქალთან მისი ფლირტაობაც გამოჩნდეს, მაგრამ თქვენ თქვენს ადგილზე გახართ. გესმით? ეს მამაკაცი წავა წამოვა მაინც თქვენთან მოდის. მოდით, როგორ ხედავს აბა ოშო ზენტარო ამ პიროვნებას თქვენს ბედად? თქვენი ბედია ნამდვილად? აბა ვნახოთ. აი ნახეთ, აი რაღაცა უნდა გაუშვათ წარსულში, რაღაცა მტკივნეული, რაღაცა პერიოდი იწყება თქვენს ცხოვრებაში და თქვენი ბედი, აბა ვნახოთ, რამდენად არის თქვენი ბედი. აი კი, ჩემო კარგო, თქვენი ბედი არ მოიაზრება როგორც თქვენი ბედი, ანუ თქვენი მოლოდინი, რომელიც დიდი ალბათობით ახდება ისე, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. აი ნახეთ, თქვენი მოლოდინი გაჭრის შედეგს გამოიღებს. აი ასე გამოიყურება აი ეს სამი არგანი. და ეს არის სურვილის ასრულება. ეს არის მოთმინება. ჟანდროჟამი, ასე ვთქვათ, მოთმინება. და ესეც კიდე ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. აი ესეთი სამი არგანი, ერთგვარი პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენს პირად ცხოვრებაში. შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ.
ესეთი იყო მეორე ვარიანტის ინფორმაცია. ესე იგი, ჩვენ განვიხილეთ დღეს ასეთი თემა. Რა მოლოდინი გაქვთ უახლოესი დღეებიდან? Რა მოლოდინი გაქვთ უახლოესი დღეებისაგან, უფრო სწორად? Ანუ წინა საახალწლოდ ესე გამოდის. Თქვენ წინაშე გაიშალა ოშოძენ ტარო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის, როგორც სამოტივაციოდ და ტაროს სამყაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მადლობას გიხდით ყველას აბსოლუტურად სათითაოდ, რომ მისმენთ, მიყურებთ, იწერთ ჩემს არხს და და ეცეთ რა არის, აი არ ვიცი, პირდაპირ ძალიან ისეთი შეგრძნება მაქვს ხოლმე, როცა საუბრობ პირდაპირ ეთერში, პირდაპირ ეთერში კი არა, აი ესე საჯაროდ, თითქოს მე ყველას გრძნობ სათითაოდ, მე ვგრძნობ, რომ თქვენ მისმენთ, მე ვგრძნობ, რომ თქვენ მიყურებთ და აი ეს არის ჩემი დიდი мотиваცია, რომ კიდევ და კიდევ განვაგრძო ეს საქმიანობა. მომწერეთ თქვენი შეკითხვები, ეს დამეხმარება მე უფრო საინტერესო ვიდეოების ჩაწერაში. თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, ვისაც მოესურვება, შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო ვიდეოს არის საშუალებით. აპლიკაციები, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთ, ინფორმაციულად, ინფორმაციაში გადაავლეთ თვალი, რომელი აპლიკაციაც გინდათ, ამოარჩიეთ და აი იქ მოხდება ჩვენი გასაუბრება. ასე რომ მინდა გირჩიოთ ბედნიერება, უახლოესი დღეები ყოფილიყოს ბედნიერების მომტანი და სიკეთის მომტანი. და კიდევ რა შეიძლება გითხრათ? არაფერი. მომავალ შეხვედრაში.